თქვენი დახმარება დამჭირდება. Радган маинтересებს თუ ისმის ჩემი ხმა კარგად. გთხოვთ ჩატში მომწეროთ. ძალიან კარგი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დღეს ჩვენთვის საინტერესო დღე გვაქვს. საინტერესო თემასთან დაკავშირებით მექნება საუბარი. ვისაც ამ თემასთან დაკავშირებით კითხვები გაგიჩნდებათ, მეგობრებო, გთხოვთ ჩატში მომწეროთ თქვენი მეილი, მე ყველა კითხვაზე პასუხს გაგცემთ. Мы гахлаварт Тея Гвазава, Skyworld Community's профессионали, квалификацит мастери, квалифициури коучи, да асаве макс свадасква компанияши гамоцдилеба, мушаобис гамоцдилеба. Эха чвен темас даубрундет, чвенс компанияс квия Skyworld Community, компания регистрирებულია ოფიციალურად ინგლისში, миси дамфузнебелия батони Анатолий Юницкий, да ис глобалури проблемები, რომელიც არსებობს планетазе. ეს ჩვენი სამყაროა, ტრანსპორტის სფეროში რაც პრობლემები არსებობს, ეს ჩვენი სამყაროა, პირველი დონის ტრანსპორტი, რომელიც გადაადგილდება უშუალოდ ხმელეთის ზედაპირზე და ჩვენ ვხედავთ სლაიდზე, როგორი გლობალური პრობლემები არსებობს ტრანსპორტის სფეროში, არის ისეთი დიდი ქვეყნები, სადაც ძალიან დიდი რაოდენობის ტრანსპორტი მოძრაობს, გადატვირთული მოძრაობა, ის შეზღუდული მოძრაობა, რაც არსებობს, საცობი და არის ისეთი ტრანსპორტი, ისეთი ქვეყნები, სადაც ტრანსპორტი საერთოდ ძალიან მცირე რაოდენობის ტრანსპორტია. ვისაც მეგობრებო, პირველი დონის არსებული ტრანსპორტი ყავს, ანუ ავტომობილები ყავს, ეს ჩვენთვის ნაცნობი სურათია. და მე მინდა სტატისტიკური მონაცემები გაჩვენოთ, თუ ყოველწლიურად რამდენი ადამიანი, უამრავი ადამიანი იღუპება. ეს არის 1,000,000-ზე მეტი ადამიანი იღუპება ყოველწლიურად. ეს იმაზე მეტია, რაც სხვა ის გლობალური პრობლემები, რაც არის მსოფლიოში. მე ახლა გაჩვენებ სლაიდს, სადაც ჩვენმა წინასწარმეტყველმა, მხატვარ ფანტასტმა წინასწარმეტყველა ეს გლობალური პრობლემები და აი ძალიან კარგად ჩაგვიხატა ნახატში ის არსებული პრობლემები, რომელიც არსებობს ტრანსპორტის სფეროში და ასევე კარგად დახატა თავის ჩანახატში რომ უნდა ყოფილიყო შექმნილიყო ისეთი ტრანსპორტი, რომელიც გადარჩენის საშუალება იქნებოდა და კარგად ხედავთ აი ამ სლაიდზე, როგორ არის წარმოდგენილი მეორე დონის ტრანსპორტი დაკიდული ესტაკადა ვაგონებით. მეგობრებო, სხვადასხვა კოლაფსებია ტრანსპორტის სფეროში და ის გადატვირთული პორტები ვერ ასწრებს თავისი ტვირთის გადაზიდვას, შემოსული პროდუქტი ის რეალიზებას ვერ ახდენს. და შემოსული გემები თავისი რიგის მოლოდინში უმოქმედო დგას. ეს ძალიან დიდ დარტყმას აყენებს როგორც გარემოს, ასევე ეკონომიკას და ძალიან დიდ პრობლემად ითვლება. აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია ჩამოვაყალიბოთ ის არსებული პრობლემებიდან გამომდინარე, რაც ტრანსპორტში არსებობს, ორი უმთავრესი უნიშნულესი და გლობალური პრობლემა. ეს არის გადატვირთული მაგისტრალები და უსაფრთხოების არარსებობა. აი ხედავთ სლაიდზე. რამდენად დაუნდობელი ადამიანი სხვადასხვა კლიმატის ზონაში, სხვადასხვა ადგილას როგორ ხდება ის პრობლემები გზების შენებასთან ერთად. მართალია ამ ყველაფერს ბუნება იტანს, მაგრამ ეს ძალიან დიდ დარტყმას აყენებს გარემოს, საზიანოა და ასევე ის საწვავი, რასაც ადამიანი პირველი არსებული ტრანსპორტის შემთხვევაში იყენებს, აი ხედავთ ძველი მატარებელი, რომელიც აი სლაიდზე კარგად ჩანს თუ როგორ საწვავზე მოძრაობდა და ეს საწვავი, რომელიც გამონაფულს გამოყოფს, ეს მართალია ადრე არ ჩანდა, მაგრამ დღეს 21 საუკუნეში ის გამოყოფილი საწვავი, რასაც ჩვენ არსებული ტრანსპორტის შემთხვევაში ვიყენებთ, საზიანოა და ასევე აზიანებს ჩვენს ჯანმრთელობას, გარემოს, ბუნებას, ხელმცენარეებს, ცხოველებს და ასე შემდეგ. და ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, მეგობრებო. ჩვენ აქედან გამომდინარე, შეგვიძლია დავამატოთ კიდევ ის პრობლემა, რაც ჩამოთვალეთ, ანუ გადატვირთული მაგისტრალები, უსაფრთხოების არარსებობა და დაემატა კიდევ მესამე პრობლემა, ეს არის დაბინძურებული გარემო. დაბინძურებული გარემო. როდესაც ჩვენ პირველი არსებული ტრანსპორტის თვითონ დამოკვდას ვახერხებთ იმ საწოებს, რითაც ჩვენ გამოვიყენებთ არსებული ტრანსპორტის შემთხვევაში, ჩვენ უერთდებით ელექტროსადგურებს. და ამ ელექტროსადგურების მეშვეობით ხდება აი ამ საწოების გამოყენება. 91% გამოიყენება, ეს არის გაზი, ნავთობი,
ატომი და სხვადასხვა ის საწვავი, რითაც ჩვენ ვუხტავთ ჩვენს ტრანსპორტს. ეს საზიანოა, მეგობრებო, აი სლაიდზე ჩანს, რომ ის არის ბუნების და გარემოს დამაზიანებელი და ასევე აი ამ ყველაფრის დამუხტვა, რითაც რის საშუალებითაც ჩვენ ვუხტავთ ჩვენს ტრანსპორტს, ძალიან დიდ ელექტრო დანახარჯებს მოითხოვს. Да, ай ам ჩვენ сам უმთავრეს უნიშნულეს გლობალურ პრობლემას დაემატა კიდევ ერთი პრობლემა, ეს არის დიდი დანახარჯი ენერგიისა. მართალია, ამ ყველაფერზე დიდი ხნის წინ იყო ეს ყველაფერი, დიდი ხნის წინ ფიქრობდნენ სხვადასხვა მეთოდით, სხვადასხვა პროექტებზე, შექმნილიყო ისეთი ალტერნატივა, ისეთი ტრანსპორტი, რომელიც იქნებოდა გადარჩენის საშუალება ამ არსებულ პრობლემებს მოაგვარებდა. აი თქვენ ხედავთ სლაიდზე, მაღალჩიჩქარიანი მატარებელი, რომელიც ბიჭგებზე აგებული ტრანსპორტია და აბსოლუტურად კარგად არის სლაიდი თქვენთვის მოწოდებული, რომ ხედავთ, არანაირი პრობლემა არ არის მოგვარებული, რადგან ის აზიანებს ბუნებას, ასევე არის ძალიან რთული კონსტრუქციისა, ასევე აგებულია ძალიან ისე არის აგებული, რომ ძალიან დიდ დანახარჯებს მოითხოვს. აი გაჩვენებთ ახლა ჩინეთში, შვეიცარიაში, გერმანიაში აშენებული ბორბლებია იმ ტრანსპორტი. აი ნახეთ, ჩინეთში აგებული ტრანსპორტი, რომელიც ერთადერთი განსხვავება, რაც იყო ამ ტრანსპორტის შექმნისა, ის ხმელეთზე ნაკლებ ადგილს იკავებს, ანუ მეორე დონეზე აყვანილი, მაგრამ იმ პრობლემებს, არსებულ პრობლემებს ვერ აგვარებს, მეგობრებო. აი არის ისეთი ტრანსპორტი, მაგალითად არ უნდა აგვერიოს პირველი დონის ტრანსპორტი ფუნიკულიორისაგან და საბაგირო გზისგან, რადგან ამ ორ საშუალებას წევენ ბაგირით. ვერავინ ვერ მოიფიქრა, მეგობრებო, ალტერნატივა იმისა, რომ ამ ორი ტექნოლოგიების შეერთებისა, ანუ გაჭებულ ბაგირზე მოძრაობა, გადაადგილება, რომ მოთავსდეს ელექტროძრავა აი ამ ბორბალში. და მე დღეს თქვენ წარმოგიდგენთ ჩვენი პროექტის, ჩვენი ინოვაციური ტრანსპორტის ტექნოლოგიებს. ჩვენს ტრანსპორტს გააჩნია საგზაო სტრუქტურა, მას გააჩნია ელექტროძრავა, აი ზუსტად რაც გამიხილეთ ახლა იმ პრობლემების შესახებ, რაც არსებობს, ოთხი უნიშნულეს და გლობალური პრობლემა, ეს არის მაგისტრალების გადატვირთვა, უსაფრთხოების არარსებობა, გარემოს დაბინძურება და ძალიან დიდი რაოდენობა დანახარჯი ენერგიისა. აი ზუსტად აი ამ ოთხი პრობლემის გადაწყვეტა მოახდინა ჩვენმა ტრანსპორტმა. ტექნოლოგია, რომელსაც დღეს მე განვიხილავ, არის უსაფრთხო, ეკოლოგიური და გამოვიყენებ ბატონ ანატოლიუნისკის ციტატას: ჩვენ ვქმნით ინფრასტრუქტურულ დარგს, რომელიც არ ჩამოვარდება ისეთ დარგებს, როგორიც არის საავიაციო, სარკინიგზო და საავტომობილო დარგები. ჩვენ არ ვქმნით მხოლოდ სატრანსპორტო სისტემას, ანუ ახალი ლოგიკით ეს არის ინფრასტრუქტურა. და იქიდან გამომდინარე, რომ ადრე ტელეფონებს გამოვიყენებდით მხოლოდ ვრეკავდით და კომუნიკაციისთვის გამოვიყენებდით, დღეს სმარტფონს შეუძლია მხოლოდ 5% მისი სისტემის გამოყენებისა ფუნქციას ასრულებს, დანარჩენი კი თქვენ იცით, ფაქტის წინაშე დგავართ, დანარჩენი არის მომსახურება. ამიტომ, მეგობრებო, ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის გამოყენება დეველოპერული პროექტებისთვის და მისი ტერიტორიების განვითარებისთვის. კიდევ ერთი უპირატესობა ჩვენი ტრანსპორტისა, ჩვენი ტექნოლოგიისა, ჩვენი ტექნიკისა, მას შეუძლია ძალიან დიდი დაქანების გადალახვა. რკინიგზის სადგურს შეუძლია 9% დაქანების გადალახვა, ხოლო ჩვენს ტექნიკას, ჩვენს ტექნოლოგიას შეუძლია 58% გადაქანების გადალახვა. ეს არის ძალიან დიდი უპირატესობა ჩვენი ტექნიკისა. მე გაჩვენებთ მთავარ ღერს, მთავარ სტრუქტურას, რაზეც ტრანსპორტი მუშაობს და ეს არის ძალიან საინტერესო ჩვენი ტრანსპორტის და ტექნოლოგიისა. ეს არის რკინა-ბეტონისგან შექმნილი თავ რელსი, რაზეც მოთავსებულია ჩვენი სიმები, რაზეც გადის ჩვენი ტრანსპორტი. მას აქვს 100-წლიანი გარანტიის საშუალება, ანუ ფიქსაციას უწყობს ხელს, რადგან ის არსებული ტრანსპორტის შემთხვევაში, რაც ხმაური გვესმის ხოლმე ტრანსპორტის მოძრაობის შემთხვევაში, აი ფიქსაცია უწყობს მისი ხმის აღშობს ხმას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რკინა-ბეტონისგან არის შექმნილი. აბსოლუტურად ყველა ის ინფორმაცია, რაც თქვენთვის უფრო დაწვრილებით, თქვენ დაგაინტერესებთ, მოიძიოთ ინფორმაცია, შეგიძლიათ ჩვენს პლატფორმაზე, unitski.engineers-ზე.
მე ხა ვეცდები ცოტა მწირი ინფორმაცია მოგაწოდეთ. ასევე ჩვენს ტრანსპორტს გააჩნია სამი საგზაო სტრუქტურა. ეს არის ხისტი, დრეკადი და ნახევრად ხისტი რელსი, რაზეც ჩვენი ტრანსპორტი მოძრაობს. ასევე ჩვენი ტრანსპორტისთვის შეიქმნა მთავარი ესეთი ღერძი ჩვენი ტრანსპორტის და მამოძრავებელი, ეს არის სამგზავრო თუ სატვირთო ტრანსპორტის და ეს არის უსაფრთხოებისთვის შექმნილი ტრანსპორტი. ჩვენმა ბატონმა ანატოლი მინისტრიმ ამისთვის შექმნა ჩვენი ეკოლოგიური ტრანსპორტი, მოტორ კოლესო რუსულად ესე ქვია, ანუ ძრავბორბალი, რაზეც დამატებითი ბორბლებია მასზე ესე გენიოსის მიერ შექმნილი, რაზეც ჩვენი ტრანსპორტი მუშაობს და როდესაც მოძრაობის დროს არ მოხდეს და მახდეს მისი რელსიდან გადასვლა, ანუ ამით ჩვენი მგზავრების უსაფრთხოება დაცულია. ესეც ძალიან დიდი უპირატესობა მეგობრებო ჩვენი ტრანსპორტისა. აი ხედავთ სლაიდზე, სხვადასხვა გამოფენებზია ეს ბორბალი, ცალკეულად აღებულია და აბსოლუტურად ტრანსპორტის გარდა დაჩვენებია ყველა იმ ჩვენს გამოფენებზე, რადგან ამას ყველაფერს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თავისი უპირატესობის კუთხით და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მსოფლიო ინვესტორებისთვის და იმ პროექტის განვითარებისთვის, რასაც ჩვენი პროექტი აკეთებს. აი ახლა გაჩვენებთ ჩვენი პროექტის, ჩვენი ტექნოლოგიის, ტექნიკის უპირატესობას, შემდეგი უპირატესობა, ძალიან ბევრი უპირატესობები აქვს ჩვენს ტექნოლოგიას, მინდა გითხრათ. ეს არის აეროდინამიკური მაჩვენებელი, რადგან როდესაც არსებული ტრანსპორტის შემთხვევაში ჩვენი ტრანსპორტი მოძრაობს, ის ყოველთვის სიჩქარის მომატებასთან ერთად 0.4, ანუ ძალიან მეტ დანახარჩს მოითხოვს, როგორც ელექტრო დანახარჩს, ასევე საწვავის დანახარჩს და ასე შემდეგ. ხოლო ჩვენი ტრანსპორტის შემთხვევაში ამიტომ შეიქმნა ჩვენი ტრანსპორტი განსხვავებული და ის მახასიათებლების მაჩვენებელი, რომელიც უნდა ყოფილიყო ნულ დონეზე დაპანილი, რადგან ეს არის ეკოლოგიური ტრანსპორტი, ჩვენი ტრანსპორტის შემთხვევაში აეროდინამიკური კოეფიციენტი არის, ნახეთ როგორი მაჩვენებელია, ძალიან ცირენაწილია მისი დახარჯვა პირიქით, მისი სიჩქარის მომატების დროს პირიქით არის 0.075, ესეც ჩვენი უპირატესობა. მეგობრებო, აი ეს პრობლემები, რომელიც მე დღეს განვიხილე: გადატვირთული მაგისტრალები, უსაფრთხოების არარსებობა, დაბინძურებული გარემო და ის დიდი დანახარჯი ენერგიისა. როგორ ფიქრობთ, არის თუ არა საჭირო მსოფლიოში აი ესეთი გადარჩენის საშუალება, რომელიც აი ამ პრობლემებს აგვარებს? ეს ხო ჩვენი მოგონილი არ არის, ხო? ეს მოიფიქრა ჩვენმა დამფუძნებელმა ბატონმა ანატოლი იუნიცკი. ზუსტად ესე გათვლით, გააკეთა მან ამ ყველაფერზე ისეთი გათვლა გააკეთა, რომ ეს ყველაფერი ყოფილიყო გადარჩენის პროექტი, გადარჩენის საშუალება. სჭირდება თუ არა მსოფლიოში აშენდეს ესეთი ტრანსპორტი? თხოვთ მომწეროთ ჩატში, დამიდასტუროთ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ იმ პრობლემებს, რასაც ეს ტრანსპორტი აგვარებს, ეს აუცილებელია ნებისმიერ ქვეყანაში და მით უმეტეს ჩვენს ქვეყანაში, საქართველოში. მე პირადად ძალიან მიყვარს ჩემი ქვეყანა, არის ისეთი დიდი ქვეყნებიც, მართალია იქ ძალიან საჭირო, მაგრამ ჩემს ქვეყანაში არის პატარა ქვეყანა, არის ისეთ ადგილები, სადაც მიუვალი ადგილია და აუცილებლად ჭირდება ამ ტრანსპორტის მშენებლობა. ეხლა გაჩვენებთ ტრანსპორტის სხვადასხვა სახეობას. ჩვენს ტრანსპორტში არის სხვადასხვა სახეობის სამგზავრო ტრანსპორტი. ეს არის უნივინდი, უნიბაიკი, უნიკარი, უნიკარი 48-კაციანი, უნიბუსი და ასე შემდეგ. ყველა სამგზავრო ტრანსპორტია, ადამიანის გადაადგილების უსაფრთხოებას ეხება ჩვენი ტრანსპორტი და მას აქვს ასევე, როგორც არის 2-კაციანი, არის 14-კაციანი და ძალიან კარგი საშუალებაა 7 სახეობასა, მრავალფეროვანია, ეს თავისი დიზაინით, თავისი კომპაქტურობით, თავისი აი ყველანაირად არის ძალიან ტექნოლოგიურათაც, თავისი მოწყობილობითაც ძალიან საინტერესოდ არის შექმნილი. ამ ტექნოლოგიის შესახებ მეგობრებო აუცილებლად ყურადღება მიაქციეთ უნისკი წერტილ ინჟინერ ჩაიწერეთ და ყველა ის მასალა, რაც შეგიძლია თქვენ ნახოთ უფრო დაწვრილმანებით, ნახავთ აი ამ საიტზე. ასევე სულ 11 სახეობის ტრანსპორტია, მინდა გითხრათ. 7 სახეობა ეთმობა სამგზავრო გადაყვანის საშუალებას, ადამიანების გადაყვანის საშუალებას და დანარჩენი არის 4 სახეობის, ეს არის სამგზავრო ტრანსპორტი. სამგზავრო ტრანსპორტი, ანუ ბოდიში სატვირთო ტრანსპორტი,
რომელსაც შეუძლია 20000, 30000, 40, 50000 ტონის გადაზიდვის საშუალება და დღეს რამდენად მოთხოვნადია სატვირთო ტრანსპორტი უსაფრთხოდ სწრაფად ეკოლოგიური დაცულობით მოხდეს, აი ამ საშუალებით გადაზიდვის საშუალება მოხდეს იმ საწვავებისა, იმ ნავთობისა, იმ მანგანებისა, იმ თუნდაც იმ ყველა იმ საშუალების პროდუქტებისა გადაზიდვა სხვადასხვა ქვეყანაში, აი ნახეთ როგორი კარგი საშუალებას გვაძლევს ჩვენი პროექტი. მე გაჩვენებთ აი ამ სლაიდს. ეს მართალია ფოტომონტაჟია, მაგრამ ჩვენ გვაქვს რეალური სურათები. გაჩვენებთ რეალურ სურათებს. ეს არის ბერლინში გადაღებული გასაგებია, რომ ეს არის ბერლინში ღონისძიებას. ეს სულ 20 გამოფენაზეა ჩვენი ტრანსპორტი ნაყოფი. იყო ღონისძიება, ძალიან დიდი ღონისძიებები და მინდა გითხრათ, აი გაჩვენებთ ზეცებთან სლაიდებს, რომ თქვენ ზუსტად ის მოგაწოდოთ. აი ეს არის რეალური ფოტო. ეს არის ქალაქ მინსკში გადაღებული, მეგობრებო. ეს არის ეკოფესზე გადაღებული, ეს არის ყოველდღიური მოხმარების გადაყვანის საშუალება და როდესაც იქმნება მეგობრებო ტრანსპორტი, თქვენ იცით, რომ ამ ტრანსპორტის დამფუძნებელი ბატონი ანატოლი იუნიცკი, რომელმაც თავისი მეცნიერული ნაშრომის 40-წლიანი გამოცდილება, ეს მისი ნაშრომი, ძალიან დიდი წლები მოანდობა, თითქმის თავისი ახალგაზრდობა მოანდობა ამ ყველაფერს. და როდესაც მან ჩათვალა საჭიროდ, რომ უკვე უნდა ჩაშვებულიყო მშენებლობაში, ეს ეხებოდა ადამიანის უსაფრთხოებას და ის უნდა ყოფილიყო უკვე აშენებული, მშენებლობები დაწყებულიყო სხვადასხვა ქვეყანას, ის მარტო ვერ შეძლებდა ამ ყველაფერს. თქვენ ხედავთ, ეს არის ქალაქ ბელორუსიაში, ძალიან დიდი საწარმო, ინჟინრების ძალიან დიდი მაღალკვალიფიციური თანამშრომლები ყავს, 1000-მდე მეტი ადამიანია დასაქმებული, არის სხვადასხვა განყოფილება, მენეჯერის განყოფილება, სამბატრო განყოფილება, ის პლატფორმის განყოფილება, რომელი ადამიანების დღეს მუშაობენ, იმიტომ რომ ჩვენ სწორად მოგვაწოდონ თუ რა პროცესებშია კომპანია, რას გვაწვის, ახალი არხებია, ეს ძალიან საინტერესოა, ძალიან მაღალანაზღაურებადი ხელფასით არიან და ასევე არიან ყველაზე მთავარი, ვინც ჩვენს პროექტში დიდ როლს ასრულებენ, ესერი არიან ჩვენი მაღალკვალიფიციური ინჟინრები, რადგან ამათ პასუხისგებლობაზეა, რომ დღეს ძალიან საინტერესო პროექტის ტექნიკა, ტექნოლოგია აშენდეს ნებისმიერ ქვეყანაში და ჩვენი მგზავრები იყოს უსაფრთხოდ და დაცული, აი ამათზე არის მთელი პასუხისგებლობა და ისინი არიან მაღალკვალიფიციური ადამიანები და ასევე არის საიტი, სადაც თქვენ შეგიძლიათ, დღეს არის დასაქმების ძალიან კარგი საშუალება, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია შევიდეს საიტზე, თუ არ გაქვთ ეს ვთქვათ ინფორმაცია, ახლებს ეხება, მე შემიძლია დაგეხმაროთ, გადმოგიგზავნოთ, სადაც შეგიძლიათ გაიაროთ აი ამის შესახებ დიდი ინფორმაცია, მოგეწოდოთ და ნახოთ, იქნებ თუ ხართ ამ პროფესიის, ამ პროფესიით და ხართ ამ კვალიფიკაციის ვთქვათ თანამშრომელი, შეგიძლიათ დღეს ჩვენ კომპანიას აქვს საშუალება, რომ თქვენ მიიღოთ აქ მონაწილეობა და დასაქმდეთ. ეს კარგი საშუალება, ესეთი ნაწილია ჩვენი პროექტისა. შეთავაზებისა მე მინდა გითხრათ. ეხლა ხედავთ ესეთ ძალიან დიდ ტერიტორიას. ეს არის 2019 წელს გადაღებული ქალაქ მინსკი. ძალიან მიყვარს ამ ფოტოზე უყურება, იმიტომ რომ მახსენებს ორჯერ ვიყავით 2019 წელს არის ეს გადაღებული, მაგრამ ჩვენ საქართველოდან ვიყავით 2018-ში, 2019-ში. ეს არის სადემონსტრაციო პლატფორმა, სადაც ყოველწლიურად 10000-ზე მეტი ადამიანი ჩამოდის, რათა თავისი საკუთარი თვალით ნახონ, გაიზიარონ, ჩასხდნენ, თუნდაც დააკვირდნენ, როგორ არის ეს ტრანსპორტი შექმნილი. აი ამ პლატფორმიდან მოხდა ის დიდი უზარმაზარი პროექტის, კერძო პროექტის ხელშეკრულების დადებისა, იმ კერძო პროექტის მშენებლობის დაწყებისა, რასაც თქვენ ახლა ხედავთ. მე შევეხები კიდევ იმ ნაწილს, რატომ მოხდა აი ამ პლატფორმის შექმნა, როგორ მოხდა, საიდან მოხდა, ვინ მიიღო მონაწილეობა და რატომ გააკეთა ბატონმა ანატოლმა იუნიცკიმ, რომ ეს მიწა შეისყიდა, დიდი რაოდენობის თანხა დაჭირდა ამ ყველაფერს, მაგრამ დღეს აი ამ პლატფორმით მოხდა დიდი კერძო პროექტის დაინტერესება და ასევე არის პროექტები, რომლებიც უკვე კიდევ ხელმოწერილია და ასევე დაიწყებს მშენებლობას.
ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მე მხოლოდ აყოფილვა საქართველოდან აი ამ ეკოფესზე ორი წელი ჩვენ მოგვეცა საშუალება პანდემიამდე, რომ ჩვენ ამ პროექტში საქართველოდან წაგვეყვანა სტუმრები და მართლაც ძალიან ბევრი ადამიანი იყო, 25-30 ადამიანი იყო წასული, ჩასული ჩვენთან ერთად და ეს იყო ძალიან შთამბეჭდავი. აი ხედავთ ტრანსპორტს. ეს არის რეალური ფოტო, ეს არის ეკოფესზე გადაღებული, ანუ ქალაქ მინსკში, კონკრეტულად მარინა გორკაში. ხედავთ ტრანსპორტს, ეს არის ყოველდღიური მოხმარების ტრანსპორტი, ორი სამკაციანი ტრანსპორტია, აქ არის სატვირთო ტრანსპორტი. დააკვირდით მეგობრებო კონსტრუქციას, ნახეთ, ეს არის ფერმული ტიპის ტრანსპორტი, აი ხედავთ ქვემოდან. შეიძლება არ დაინახოთ, მაგრამ აიმე გაჩვენებთ. აქ არის სამგზავრო ტრანსპორტი, მაღალსიჩქარიანი ყოველდღიური მოხმარების ტრანსპორტი არ არის, აი ეს არის ყოველდღიური, ეს არის საქალაქთაშორისო ტრანსპორტი, აქ არის კიდევ მგზავრთა გადაყვანის კარგი საშუალება, ვიზუალურადაც ძალიან ლამაზი ტრანსპორტია, მაგრამ ტექნოლოგია ძალიან მაღალი დონის და ერთი სადგურიდან გამოდის ორი ტრანსპორტი ერთდროულად. ანუ მას შემხვედრი არ ეყავს, მეგობრებო, ჩვენი ტრანსპორტი მუშაობს სენსორზე, მას შემხვედრი არ ყავს, დაცულია ამითაც და აბსოლუტურად მორგებულია იმასთან, რომ ჩვენი მგზავრების დაცული იყოს, რადგან სენსორზე მუშაობს, მზისხივზე აქ დატენვა და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ეს არის ჩვენი უპირატესობა. ეხა გაჩვენებთ კიდევ სლაიდებს, ცოტა ნელატრიალებს, მაგრამ მაინც. ეს არის ფოტომონტაჟი, მაგრამ რეალურ ფოტოებსაც გაჩვენებთ ჩვენი ტრანსპორტის სხვა სურათებსაც, რადგან ის კერძო პროექტი, რომელიც ჩვენი ამ ეკოფესტივალიდან მინსკში რაც მოხდა, ეს იყო იმ ჩვენი დიდი პროექტის, დიდი განვითარების დაწყებისა 2019 წელს. შეიხები დაინტერესდნენ, რომ თავისი ქვეყანაში ეს გარანტია, მე ვთვლი, რომ ეს გარანტია მათთვის, რადგან ისინი ყოველთვის ითვალისწინებენ ყველა იმ საშუალებას, ყველა იმ კარგ და დაცულ საშუალებას, რომ ისინი ქნიან 10 წლით და 5 წლით ადრე და ზუსტად დაინახეს ის არსებული პრობლემები, რაც პრობლემები არსებობს ტრანსპორტის სფეროში, დაინახეს წინასწარ, რომ ეს იქნებოდა მსოფლიოში და აუცილებლად იქნებოდა მათთან. ეს ჩვენი ტრანსპორტი ტექნოლოგია შენდება შარჟაში, დაკვეთა გააკეთეს წინა დაკვეთით, დააბევეს თანხით და აბსოლუტურად ყველა ის დოკუმენტაცია შემდეგ მოგვარდა, უნდოდათ რომ პირველები ყოფილიყვნენ, უნდოდათ რომ ხალხისთვის შეექმნათ უსაფრთხოება და ამ უსაფრთხოებით მათ გაეთვალისწინებინათ ის არსებული პრობლემები, რომელიც უკვე დღესდღეობით ფაქტის წინაშე დგავართ, ყველასთვის ერთი და იგივეა. მეგობრებო, ეს არის ქალაქ შარჟაში. შარჟაში ასევე შენდება ინოვაციების საერთაშორისო ცენტრი, ეს არის ბიზნეს ფორუმების ცენტრი, საერთაშორისო ბიზნეს ფორუმები ჩატარდება შარჟაში ინოვაციების, ეს იქნება ნომერ პირველი ინოვაციების ფორუმი, რომელიც ჩატარდება აი ამ ქალაქში. ეს არის დიდი უზარმაზარი ქალაქი, აი ჩვენს პროექტს აქვს კიდევ ერთი უპირატესობა, რომ გარდა იმისა, რომ ჩვენი პროექტები რაც არის, რაც გაგვაჩნია, ასევე ქმნის და ასევე პროექტები აქვს, სხვა პროექტები, ეს არის ხაზოვანი ქალაქები, ზუსტად განკუთვნილია შარჟა ხაზოვანი ქალაქებისთვის, რადგან გამოყოფილია ტერიტორია სრულიად ეკოლოგიური ტერიტორია, სადაც დიდი ქალაქი შენდება, ახალი ნაგებობები, შენებლობები, სახლები, ატრაქციონები, მეგობრებო, იცით რა არის? აი თქვენ ხედავთ ახლა ამ სლაიდზე. მე ეს ყველაფერი ნახე იქ ჩემი თვალით რეალურად და დაუცებული ვიყავ ეს ხაზოვანი ქალაქები ზუსტად ამისთვის შექმნა შარჟის შეიხებმა, რომ აი ზუსტად ის გათვალისწინებული, რაც პრობლემები არსებობს, არსებული პრობლემები, აი ამ ყველაფერში მოგვარებას ხედავდნენ Skyway Capital-ით. აქედან გამომდინარე, ეს არის ძალიან დიდი განვითარება და წინსვლა იმისა, ის შეთავაზებები, რაც ჩვენს კომპანიას აქვს, აი ძალიან დიდი წინსვლა მოახდინა მათ გადაწყვეტილებას, რადგან ისინი გახდნენ პირველები ჩვენი კერძო პროექტის მშენებლობისა. მოდით ახლა ჩამოვაყალიბოთ, ანალიზი გავაკეთოთ იმისა, თუ რას აკეთებს ჩვენი კომპანია და ჩვენი ტექნოლოგია, ჩვენი ტექნიკა. ჩვენი ტრანსპორტი არის ინოვაციური, მიწის ზედა, ჩქაროსნული, უსაფრთხო, ეკონომიური, ადვილად ინტეგრირებადი და ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტი. აი ნახეთ, რამდენი პრობლემის, არსებული პრობლემა რაც ჩამოთვალე,
იმის მოგვარების საშუალებაა, გადარჩენის საშუალებაა, აუცილებელია და უნდა ჩაშვებული იყოს ნებისმიერ ქვეყანაში. ეს რეალურია, მეგობრებო, აი ამ ყველა არსებული პრობლემის მოგვარების საშუალებაა და აი ამ დასახელებული ყველა საშუალებებს, რასაც ჩვენ, ჩვენი პროექტი, ჩვენი ტექნოლოგია გთავაზობთ, ეს აუცილებელია ნებისმიერ ქვეყანაში აშენდეს. აი ხედავთ, ეს არის ხაზოვანი ქალაქები. ხაზოვანი ქალაქები იმას ნიშნავს, რომ ყველაფერი ეკოლოგიურია, ეკოლოგიურად გამოყოფილი ტერიტორია. ის, რაც ხაზოვან ქალაქებში შენდება, ეს აბსოლუტურად უნდა იყოს ეკოლოგიურ გარემოში, კიდევ ერთხელ გამიმეორებ, და ის ტრანსპორტის საშუალება, რომელიც შეიძლება აი ამ ხაზოვან ქალაქებში აშენდეს, იქნება გადარჩენის საშუალება და ძალიან ბევრი ადამიანი გადარჩება იმ გარემოებებიდან, რა დარტყმასაც აყენებს ჩვენს სოფლიოს ამ ტრანსპორტის საკითხებში. მოდით, მეგობრებო, მე ახლა დავასრულებ ჩვენი ტექნოლოგიების საინფორმაციო მასალას, რადგან ეს არის წირი ინფორმაცია, მაგრამ მაინც მოგაწოდეთ ის წირი ინფორმაცია, საინტერესო ინფორმაცია, რაც აუცილებელია იყო თქვენთვის, და ის მასალა, რასაც თქვენ უფრო მეტად კითხვები გაგიჩნდება და შეგიძლიათ მოიძიოთ იუნიცკი წერტელ ინჟინიერზე, ან შეგიძლიათ გაიაროთ რეგისტრაცია, ეს არ არის ვალდებულება, ეს არის საინფორმაციო პლატფორმა, სადაც თქვენ მოგეცემათ საშუალება, რომ მოიძიოთ ყველა ის დოკუმენტალური მასალები, ყველა ის იურიდიული საკითხები, როგორ დაიწყო კომპანიამ ეს, ვთქვათ, ნაბიჯები, როგორ განავითარა, როგორ პროცესშია დღეს კომპანია და რას გთავაზობთ კონკრეტულად თქვენ ადამიანებს. მე ეხა გადავალ კიდევ უფრო მნიშვნელოვან და საინტერესო საკითხზე. ეს არის განვითარების საკითხი, რადგან დღეს თუ სტუმრები გზანდებით ჩვენთან და ახლები მიცხართ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ტრანსპორტის სფერო ყოველას გონია, რომ მხოლოდ ინჟინერი უნდა იყო და ამით არის საინჟინრო გაყოფილებით მხოლოდ შეთავაზება, არ არის, მეგობრებო, ესო. ეს არის ფართომასშტაბური შეთავაზება. კომპანიას აქვს სხვადასხვა მიმართულებით საინტერესო სარგებლიანი შეთავაზება და აი ესეთი შეთავაზება აი ამ განვითარების პროცესმა დააყო აი ესეთ 15 ეტაპად. ეს არის დაყოფილი 15 ეტაპად. ეს არ არის მხოლოდ შემთხვევით დაყოფილი 15 ეტაპი. ეს იყო ეტაპობრივად, ყველა ეტაპს ჰქონდა თავისი ფუნქცია, თავისი პრიორიტეტები, აბსოლუტურად ყველაფერი იყო გათვლილი და ამას ჭირდებოდა თავისთავად დრო, იმიტომ რომ ტრანსპორტი ეხება ადამიანების გადაყვანის საშუალებას და ეს უნდა ყოფილიყო უსაფრთხოდ, ეს უნდა ყოფილიყო შეფასებული. ცოტათი გამოვრჩა, მაგრამ შევეხები ყველა იმ საშუალებას, რაც არის ადამიანების გადაყვანის საშუალებას, უნდა ქონოდა გავლილი ის სერტიფიკატები, ის გადამოწმება. ცოტა ადრე უნდა მეთქვა, მაგრამ შევეხები მაინც. აი ეს დიპლომები, რაც არის შეფასებული ჩვენი პროექტის, ჩვენი ტექნიკის, ტექნოლოგიის მაღალ ტექნოლოგიებს, რაც აქვს შეფასება, ეს ყველაფერი გადამოწმებულია და აი ეს 15 ეტაპი დაჭირდა, მეგობრებო, აი ამ ყველაფერს. განვითარების ეტაპი ქვია ამას. 1978 წელს აი ნახეთ, ის არის არის, რომ ამ ადამიანებმა იდეა ჩადო, ეს ყველაფერი მოამზადა, შეასისხორცა და შემდეგ 2014 წელს იყო ჩაშვებული მისი მშენებლობის დაწყებისა და ყოველ ადამიანს, ნებისმიერ ადამიანს დღეს ეთავაზება ძალიან ბევრი შეთავაზება, სარგებლიანი შეთავაზებისა, მეგობრებო, მინდა გითხრათ. ეს არის როგორც საქმიანი, ასევე სარგებლიანი შეთავაზება, რაც საშუალებას მოგცემთ იყოთ ამ პროექტის თანამონაწილეები, თანამეწილეები და თუ რა შეთავაზებას გიკეთებთ დღეს თქვენ პროექტი, აი ამის შესახებ მე ხა ნაწილობრივათაც ვისაუბრებ. ესე იგი 2014 წელი არის პირველი ეტაპის დაწყების წელი, როდესაც კომპანია, ჩვენი პროექტი, ბატონი ანატოლი იუნიცკი, გთავაზობთ თავისი საკუთრების, ინტელექტუალური თავისი საკუთრების 32%-ის აქციების შეძენას. ეს რას ნიშნავს? თქვენ საშუალება გაქვთ გახდეთ ამ პროექტის თანამონაწილე მეწილეები და დღეს ვართ, მეგობრებო, მე-14 ეტაპზე. ანუ აქ ხედავთ თქვენ 2020 წელი საერთოდ მე-15 ეტაპის დასრულების ეტაპია. მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ დღეს პანდემიის ქვეშ მოვექეცით ყველანი, ძალიან დიდი ბიზნესები ჩავარდა, ესე ვთქვათ, ძალიან დიდი საქმეები ისე არის, რომ საერთოდ მარკეტინგ გეგმა საერთოდ შემცირებულია და ხელფასები და კადრებიც შემცირებულია. ჩვენს კომპანიას განვითარება არ შეუწყვეტია, მშენებლობები მიმდინარეობს,
აშენებულია 15 კილომეტრიანი პირველი კერძო პროექტის, რომელიც არის შარჟაში დაწყებული და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მეგობრებო. ერთადერთი შემაფერხებელი საშუალება, რომელიც ჩვენ ჰქონდა, ეს არის ის, რომ 2020 წელს 15 ეტაპის დასრულების შემდეგ უნდა ყოფილიყო სადემონსტრაციო დიდი ღონისძიება, სადაც აი როგორც ეკოფესზე ჩავდიოდით ყოველ წელს და დიდი კერძო პროექტი, რომელიც დღეს შარჟაში შენდება და უნდა გაიგოს კიდევ უფრო მეტად ტელევიზიით და ამ ყველა არხებით. უნდა მოგვეცეს საშუალება ეს აღნიშვნა მოხდეს აი ამ ტრანსპორტის და აი ამ ჩვენი ინოვაციური ცენტრის მშენებლობის ყველაფრის ჩვენება უნდა მოხდეს. ეს 2020 წელში ვერ მოხერხდა, რადგან პანდემიამ შეუშალა ხელი სტუმრების ჩამოსვლისთვის და ეს იქნებოდა ძალიან დიდი ღონისძიება. ამიტომ გადაივიდა 2021 წელს, მაგრამ ღვთისწყალობით აი ეს 2021 წელი მოგვეცემა საშუალება, რომ ჩვენ მე-15 ეტაპი ძალიან მალე სრულდება, მე-14 ეტაპი უკვე დასრულებისკენ არის და მე-15-ზე გადავდივართ. შეიძლება ისე მოხდეს, რომ პირდაპირ მე-15 ეტაპზე გადავიდეს, რადგან კერძო პროექტებზეა ხელი მოწერილი და ეს საშუალებას აძლევს მსხვილი ინვესტორებმა უკვე ხელშეკრულება დაიდო, რომ მათ უნდათ რომ თავის ქვეყანაში აშენდეს ეს ტრანსპორტი. აქედან გამომდინარე დაჩქარებული პროცესით მივდივართ, მეგობრებო, გაითვალისწინეთ და აბსოლუტურად ყველა ხელმისაწვდომი პირობებით შეგიძლიათ თქვენ ეს აქციები შეიძინოთ. რა არის ახლა ეს აქციები? რას გაძლევ თქვენ? რას მოგიტან თქვენ და რას არგებელს ნახავთ? ეს ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ადამიანისთვის. შეიძლება ადამიანს საქმის კუთხითაც აინტერესებდეს შეთავაზება, გვაქვს ძალიან კარგი დასაქმებები, არის სხვადასხვა პროფესიის ადამიანებისთვის და ასევე მართვის სისტემაში ძალიან დიდი კადრი შეიძლება ჩვენ ყავს კომპეტენტური ადამიანები, სადაც ხდება მათი თავის კრიტერიუმებს მოითხოვს, მაგრამ შეიძლება გასაუბრებით თქვენ ჩვენთან მოხვდეთ ამ ყველაფერზე. მაგრამ აი ჩვეულებრივ ადამიანს, რომელსაც დღეს შეუძლია მონაწილე მეწილე გახდეს ამ პროექტის და თანადგომა გაუწიოთ ჩვენ გადარჩენის საშუალებას, რომ ნებისმიერ ქვეყანაში აშენდეს და გადარჩეს ჩვენი მომავალი, ჩვენი ახალგაზრდა თაობა, ჩვენი მოხუცებულები, ხო? რატომაც არა, თქვენ ამ პროექტის თანამონაწილეობა გიწევთ აი ამ აქციების ყიდვით, ანუ პაკეტობრივი შეთავაზება. აბსოლუტურად მორგებულია ყველა საშუალება თანხობრივად, არის სოციალური პაკეტები, პენსიონერების ყიდიან ამ აქციებს. ეს აქციები არის ხელსაყრელი პირობებით იმით, რომ 10 თვეზეა გაკეთებული განვადება, არავითარ ბანკზე არ არის მიმული ეს განვადება. ეს არის საშუალება, რითაც თქვენ შეგიძლიათ ყოველთვიურად გადაიხადოთ. ანუ თავში, როდესაც კომპანიამ შეთავაზება გაუკეთა აქციების ყიდვისა ნებისმიერ ადამიანს, მათ დამაჯერებლობა რო არ ქონდათ, მხოლოდ იყო იდეა, ხო? ამიტომ გააკეთეს, რომ ყოველთვიური გადახდის შემთხვევაში დაკვირვებები გაეკეთებინათ იმისა, რომ როგორ იმუშავებდა პროექტი, როგორ განავითარებდა პროცესებს, როგორ ჩაეშვებოდა ეს ყველაფერი მშენებლობაში. და დღეს, მეგობრებო, იმ ადამიანებს, ვისაც ესეთი რაოდენობა აქციები აქვს პირველ ეტაპზე და 14 ეტაპამდე ნაყიდი, მithumet ეს თავისთავად ექნება დიდი რაოდენობის აქცია. ამიტომ დღეს გაქვთ ეს საშუალება თქვენ, რახან პანდემიამ გადასწია 2021 წელს გახსნა ჩვენი დუბაის დიდი ღონისძიების, აი ამ ტექნოლოგიების ჩვენი თვალით ნახვისა, დათვალიერებისა, ჩასხდომისა და ჩვენი იმ ტექნოლოგიის ნაწილის მეწილეობის განვითარების იმ გარებირჟაზე გასვლისა, აი ამას ნიშნავს, რომ ჩვენი პაკეტები, მეგობრებო, რომელიც არის წილობრივი შეთავაზება, აბსოლუტურად მოგებიანი შეთავაზება იმისა, რომ თქვენ კონდეთ სარგებელი იმ სარგებლისა, რომელიც საერთაშორისო მშენებლობის შემთხვევაში, როგორც კი დასრულდება ტრანსპორტი ნებისმიერ ქვეყანაში და პირველი არის შეიხები, ხო? ქალაქ შარჟაში ეს მეწილეობა მდგომარეობს იმაში, რომ ადამიანი, როგორც კი ტრანსპორტი გავა, მიიღებს ამ წილის გასვლის დივიდენდს. ანუ ეს არის მემკვიდრეობითი, ჩვენი შვილებზეც გადადის. ბირჟაზე იქნება აბსოლუტურად მიმოქცევაში ეს ტექნოლოგიების აქციებისა, ეს იქნება ძალიან მომგებიანი ვარიანტი. ჩვენ გვაქვს სხვადასხვა შეთავაზება პაკეტებისა, მე თქვენ გაჩვენებთ აი სლაიდზე. $250-დან იწყება და $150,000-მდე თავდება ყველა ის სარგებლიანი შეთავაზება კომპანიას, რაც გააჩნია და რაც თავიდან წარმოგვიდგინა. და აი მაგალითად ვთქვათ $1000-იანი პაკეტი, აი ნახეთ, იწყება $250-დან, დევს 33000. ეხლა ეს ძველი სურათი, მეგობრებო, 33000 აქცია დევს ეხლა. აი გაყოფილია 10 თვეზე და იხდის ადამიანი $100.
როდესაც ბირჟაზე გავა და წავა მიმოქცევა, მეგობრებო, ძალიან სწრაფად მოხდება ეს ყველაფერი. თქვენი მოლოდინი არის ძალიან შემცირებული, იმიტომ ძალიან სწრაფი მოქმედება აქვს. პანდემიამ აბსოლუტურად დაანახა ნებისმიერ ადამიანს, თუ როგორ მდგომარეობაში აღმოჩნდით ნებისმიერ ადამიანს ჩვენ. აქედან გამომდინარე ის პრობლემები, რაც არსებობს, ამან დააჩქარა ეს ყველაფერი და ის პროცესები, რაც არის აქციების ყიდვის საშუალება, ეს თქვენ შეგიძლიათ ძალიან სწრაფად მოიძიოთ ინფორმაცია. და აბსოლუტურად გაერკვეთ იმ საკითხებში, რაც შეიძლება თქვენ ამ აქციებს ყურადღება მიაქციოთ და აი შეთავაზება, რაც არის, აბსოლუტურად მოარგოთ თქვენს, ვთქვათ, თანხებს, თქვენს, ვთქვათ, იმ შესაძლებლობას, რაც შეიძლება თქვენი სარგებელი ნახოთ. იმიტომ რომ ყველა ის შესაძლებლობა, რაც აქვს კომპანიას, აბსოლუტურად ყველა თანხობრივი განაწილება და შეთავაზება არის ყველასთვის ხელმისაწვდომი. აი ეს 33000 აქცია $1000-ში, როცა ადამიანი $100 იხდის, 10-ზე დაასრულებს ბირჟაზე გასვლის დროს თავისი სარგებელი იქნება მოქცევაში $1 ეღირება ერთი აქცია, ანუ $33000 გამოსდის ადამიანს მოგების წილი. დოკუმენტალურად, იურიდიულად, მეგობრებო, რაც გაინტერესებთ, შეიძლება ეს თქვენთვის ისეთი ციფრი იყოს, ეს არის დოკუმენტალურად იურიდიულად გამოწმეული ციფრები, ამას მე ჩემით არ გეუბნებით, მე ამის უფლება მაქვს, რადგან ეს არის კომპანიის მიერ შექმნილი და ეს კომპანიას ამ კუთხით აქვს თავისი გათვალისწინებული რეგლამენტები, თავისი გათვალისწინებული საკითხები, რაც თქვენ დამატებით გაინტერესებთ, აბსოლუტურად ყველაფერს გთავაზობ და გაჩვენებთ იმ დოკუმენტაციას, რაც აი ამ სარგებელს და მოგებას აქვს. ეს არის ძალიან საინტერესო და კიდევ ერთი მინდა დავამატო, აი პაკეტები არის, მრავალფეროვანი პაკეტებია, არის $1800, არის უცებადი გადახდის საშუალება, არის აი მაგათ $250, არის 6000-5700 აქცია დევს, ახლა შემცირებულია, რადგან მე 14 ეტაპზე გადავედია, მე 15-ზე გადავდივართ. აი ესეც იგივეა, $250-ის შემთხვევაში 6700-6700 გამოდის, აი $400-იანში მაგათ $12,400 გამოდის. ანუ მოგება გადაამრავლეთ თქვენი სარგებელი ყოველთვის $1-ზე. $1-დან ზემოთ დაიწყება. ანუ $1-ზე არ გაჩერდება. ეს იქნება $1-ის ზემოთ. ძალიან კარგი კაპიტალია. მე მქონდა ამას წინ ერთ ჩემს მეგობართან შეხვედრა და ესეთი კითხვა დაუსვი, რომ ბანკში მუშაობს და ყულაპა რო გავხსნათ დღეს ჩვენ $1000 და ჩვენ კომპანია მოგების წილს კაპიტალს ვთავაზობს $33000. ეს მოგების წილი არ არის გაჩერებული, ეს უბრალოდ მინიმალურიდან რაც იქნება ეს, რაც უნდა დავიდეს ჩვენი შეფასება, ჩვენი განვითარება, მშენებლობა მით უმეტეს დაწყებულია და დაიწყებს სხვა პროექტების მშენებლობას, აი ამის მიხედვით არის განსაზღვრული ჩვენი მოგების წილი, რაც არის ეს $1. $1-დან დაიწყება, მხოლოდ $1 არ იქნება, იქნება ძალიან დიდი მოგების წილი, შემდეგ გაიზრდება და $1000, როდის რამდენი წელი შეიძლება ჩვენ ყულაბათი დავაგროვოთ, რამდენი წელი შეიძლება ველოდოთ იმ მოგებას, რომ მოგცეს $33000 და სხვათა შორის გაეღიმა კიდევაც და ახლა საინტერესოა, რამდენხან შეიძლება ჩვენ $1000-ში მოგებას ვუყუროთ. ეს მხოლოდ უბრალოდ უხეში შედარებაა, მეგობრებო, ეს არ არის ბანკში დადო და რაღაც ყულაბას დაელოდო, ეს არის დივიდენდი და ეს არის სერიოზული მომავლის ჩვენი შვილების ისეთი დივიდენდი, რომელიც ყოველ ჯერზე გადლებს ძალიან დიდ წილს და მოგებას. ამიტომ გადახედეთ თქვენი შესაძლებლობების მიხედვით აი ამ პაკეტობრივ შეთავაზებებს, შემეხმიანეთ მე პირადად, შეეხმიანეთ თქვენს მოწვევებს და აუცილებლად გახდით ამ პროექტის თანამონაწილეები, მეწილეები. და ერთი შეთავაზება, რომელსაც მე ახლა განვიხილავ, გეტყვით, ეს არის კუპონების შეთავაზება. რას ნიშნავს ეს კუპონი? დღეს ჩვენს პროექტში ძალიან დიდი რაოდენობის ადამიანები მუშაობენ. ასევე ყავს სხვა ინვესტორები, როგორც საქართველოში, ასევე საერთაშორისო დონეზე. ჩვენი პროექტი საერთაშორისოა, ბრენდირებული პროექტია. ყველაფერი აქვთ უკვე შექმნილი, აი მართლა ლანგარზე აქვთ ყველაფერი მოცემული და ის მოლოდინი თქვენი უკვე შემცირებულია, ვიდრე ჩვენი მოლოდინი 2017 წელს დავიწყეთ ჩვენ საქართველოში ამ პროექტის განვითარება საერთაშორისო დონეზე. და ეს უკვე ძალიან დიდ რამეს ნიშნავს, რომ საქართველოში არსებობს ეს პროექტი და საქართველოდან ძალიან დიდი პროექტების განვითარებას ვაკეთებთ ჩვენ თვითონ და მისასალმებელია ეს, რომ ძალიან დიდი დამსახურება ჩვენი საქართველოს კურატორის და ჩვენი იმ რეგიონალური კურატორის განვითარების კურატორისა, ვინც ამ პროექტის საშუალება მოგცა, რომ შემოვიტანეთ საქართველოდან და ვავითარებს საერთაშორისო დონემდე. და ეს კუპონები განაწილდა
იმ აქციონერებისთვის და იმ თანამშრომლებისთვის, მეგობრებო, ვინსაც რაღაც პაკეტი უყიდია, ვინც რაღაც თანადგომა გაუწია ჩვენს პროექტს, ვინც ამ გადარჩენის საშუალებაზე იფიქრა, რომ იქნებ მეც ვიყო ამ პროექტის თანამოწილე და მეც ვიყიდი ამ აქციებს, მეც გავხდები ამ გადარჩენის საშუალების თანამოსწრე და მექნება ეს კაპიტალი და მე შემდეგ თავისთავად იმისთვის გააკეთა ბატონ ანატოლი უნისკემ, რომ ეს ამ პროექტის თანამონაწილეებს მადლიერების კუთხით, ადამიანური მადლიერების კუთხით, რომ ეს არის გადარჩენის საშუალება და კომპანიას ქვია აშენე სკაივი და გადარჩენე პლანეტა, ესე დაარქვა მის პროექტს და ამ გადარჩენის საშუალებას მიეცა საშუალება, რომ იმ ადამიანებს დღემდე, ვისაც კი გაუკეთებია ნებისმიერი აქცია უყიდია, არ არის აქ ვინ ადრე იყიდა, ვინ გვიან იყიდა, უბრალოდ არის ის ეტაპები, სადაც რაოდენობა შიგნით უფრო მეტობაშია და ამას ადამიანი უბრალოდ რაღაც პერიოდში როცა გებულობს მაშინას წლებს, მეგობრებო, მაგრამ ის გაყიდვების სარგებელი, რომელსაც ადამიანს აწვდის ბატონი ანატოლი უნსკის, აბსოლუტურად ყველასთვის ერთნაირია და აქედან გამომდინარე უბრალოდ საშუალება მისცა იმ თანამშრომლებს, იმ აქციონერებს, ან აქციონერებს, ან თანამშრომლებს, რომლებსაც ნებისმიერი პაკეტი აქვს გაკეთებული, საჩუქრის კუთხით ესე წვდომა ხელისა აქვს კუპონებისა, რომელ კუპონებსაც დღეს ვინც რეგისტრაციას გააკეთებს და ვისაც რეგისტრაცია უნდა მხოლოდ და რეგისტრაციაშია და აკვირდება ჩვენს პროექტს, შეგიძლიათ დაუკავშირდეთ თქვენს მომწვევებს, ვინც უკვე ამ პროექტშია და ამ კუპონის საშუალებით თქვენ მოგცემთ საშუალებას, რომ ქონდეთ მეტობაში აქციები. ანუ რას ნიშნავს ეს? $1000 აქციები, რომელიც არის $100 გადახდა და იქ დევს 23000 აქცია, გაორმაგებული რაოდენობით გეთავაზებათ თქვენი მომწვევის, ვინც არის აქციონერი. ამ პარტნიორი იმ ადამიანების დახმარებით გამოდის ჩუქება, იმ ადამიანების დახმარებით, რადგან ისინი არიან ამ ყველაფრის მონაწილეები, თქვენ შეგიძლიათ აიღოთ ორჯერ მეტი აქცია. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ეს არის მხოლოდ შეზღუდული დროით, დაიწყო 13-ში და მხოლოდ 4 დღე გვაქვს, მეგობრებო, დრო და მე მინდა გითხრათ, რომ ბევრს შეიძლება არ მოგიწიოთ, იმიტომ რომ მხოლოდ 2 კუპონი დაუშვა თითო ადამიანზე, ვინც კი პარტნიორი და ან აქციონერია, ეს აბსოლუტურად ჩანს პლატფორმაზე, რადგან რეგისტრაციის დროს თქვენ როდესაც რეგისტრირდებით, ვინც არ ახარ ჩვენი პროექტის თანამონაწილე, ან აქციონერი, ან პარტნიორი, იმათთან არ ჩანს, მეგობრებო, მხოლოდ რეგისტრაციაში არის პაკეტობრივი შეთავაზებები, ჩვეულებრივი პაკეტები, რაც გეთავაზებათ დღეს. მაგრამ დღეს არის საშუალება, ეს არის ბატონი ანატოლი იუნისკის იუბილესთან დაკავშირებით მისი დაბადების დღეა და მან ჩათვალა საჭიროდ, რომ ეს შეთავაზება, ეს საჩუქარი მან გაუკეთეს საზოგადოებას. ეს ძალიან კარგი შეთავაზება, გამოიყენეთ, მეგობრებო. მე ვიყავი მოსული 2017 წელს, ვარ მოსული და იმ დროსაც იყო პაკეტობრივი შეთავაზებები, 2017 წელს სხვა ეტაპი იყო, მეათე ეტაპი იყო და უბრალოდ დიდი ხანი არ ყოფილა ეს ზუსტად ესეთი საჩუქრე შეთავაზებები, არ კეთდება ბევრჯერ, რადგან უკვე მთავრდება ჩვენი ეტაპები, დასრულებისკენ ვართ, დასრულდება და იწყება ახალი პროექტები, ეს არის კერძო სახლების, ეკოლოგიური სახლების შენება, არის ასევე ეკოგომუსი მიწა, მეგობრებო, ეს არის ძალიან საინტერესო და სასარგებლო მიწა, აბსოლუტურად მორგებული ხელმცენარებისთვის და განვითარებისთვის და ეკოლოგიურია, ეს იქნება გაყიდვებში, ასევე ვაკუუმური შუშა კედელი, რომელიც უწყობს ხელს სიცხეს და მდგრადობას, აი მდგრადობას უწყობს ხელს კლიმატის, აი მის ცვლილებასთან ერთად, ამინდის ცვლილებასთან ერთად თავისთავად უწყობს ხელს და ძალიან მყარი და ძლიერია ამ პროექტის განვითარება იქნება და ძალიან ბევრი ეკო პროექტები აქვს მზად ბატონ ანატოლი უნსკის. ეს პატარა მწირი ინფორმაცია, რაც მე ახლა მოგაწოდეთ და თქვენ შეგიძლიათ ცლად ნახოთ ჩვენს პლატფორმაზე, თქვენ შეგიძლიათ წვდომა ქონდეთ, გაიაროთ რეგისტრაცია, კიდევ ერთხელ ვიტყვი, არ არის ეს ვალდებულება, რეგისტრაცია არის ის, რომ თქვენ აბსოლუტურად ყველა წვდომა ქონდეთ იმ ინფორმაციასთან, რაც შეიძლება თქვენ დოკუმენტალური მასალები ქონდეთ და წაიკითხოთ YouTube-ზე, ეს მასალები ესე ფართომასშტაბურად არ დაიდება, მაგრამ ჩვენს პროექტში, ჩვენს რეგისტრაციის გავლის შემდეგ ჩვენს პლატფორმაზე არის წვდომა ისეთი მასალებისა, რომელ მასალებსაც არის ისეთი მაღალი
დრუნის პროექტები, რომლებიც საერთოდ არ დებენ, მაგრამ ჩვენ დღეს მზად ვართ იმისთვის, რომ ყველაფერი მოგაწოდოთ აბსოლუტურად ისე, რომ თქვენ ამაში ინფორმირებული გახდეთ. Კიდევ ერთხელ ვიტყვი, კუპონებს მიაქციეთ ყურადღება, მხოლოდ 4 დღით არის შემოტანილი, მხოლოდ 4 დღით არის ამის საშუალება და კიდევ ერთხელ ვიტყვი, ეს კუპონები არის თითო ადამიანზე, ვინც ჩვენთან მუშაობს და ვინც არის აქციონერი, იმათვის ხელმისაწვდომი და გახსნილი და თქვენ სწრაფად შეგიძლიათ შეეხმიანოთ თქვენს მომწევს და დაეკითხოთ აქ თუ არა კუპონი, რომ თქვენ ორჯერ მეტი იმ პაკეტის და გამოყენების საშუალება მოგეცეთ. მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა. გისურვებთ ჯანმრთელობას, ღეგრძელობას და იყავით საშვილთაშვილო საქმის თანამონაწილეები. იყავით სიკეთის კეთებლები და მოდით ძალა ერთობაშია და ჩვენ სამყარო რით უნდა გადავარჩინოთ აი ამ საშუალებებით და საერთოდ მე უკვე მივხვდი იმ გლობალურ პრობლემას, იმ არსებულ პრობლემებს, რომელიც მე ჩამოთვალე. ყველაზე დიდი პრობლემა, რომელიც მოდის, ეს არის ტრანსპორტის სფერო. და ყველაზე დიდი საქმე, რომელიც ჩვენ სამყაროს გადაარჩენს, ეს არის ტრანსპორტის სფერო. მე მინდა კეთილდღეობა, ჯანმრთელობა არ მოგაკლოთ უფალმა და მოდი გავხდეთ რა აი ამ გაუწიოთ ჩვენ ბატონ ანატოლინისკის თანადგომა და ვიყოთ ამ კეთილი საქმის კეთებლები და ვიყოთ აი ამ ყველაფრის გადარჩენის საშუალების გამოყენების განვითარების თანამონაწილეები და მოდით გადავაჩინოთ ჩვენი ახალი თაობა, მივცეთ საშუალება და კიდევ ერთი მინდა დავამატო, რომ ასევე გარდა აქციებისა, ჩვენ გვაქვს შემდეგი ნაწილი შეთავაზებისა, ეს არის საქმიანი შეთავაზება. უბრალოდ მე ახლა არ არის ახლა ფორმატი ამისა, რომ მე ამ თემაზე ვისაუბრო, მაგრამ ჩვენ გვაქვს სხვა პრეზენტაციები, სადაც ამ თემაზეც ვისაუბრებთ და ტექნოლოგიურ ნაწილსაც და კონსტრუქციის ნაწილსაც, რაც არის პლატფორმაზე არის მოთავსებული და ცალკე ვებინარებით ეს პრეზენტაციებიც გვაქვს. გისურვებთ კარგად ყოფნობას და სიკეთის მომტანი იყოს ჩვენი და თქვენი შემოსვლა ჩვენს მეწილეობაში და მონაწილეობაში. მადლობა დიდი.